საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზმა კი ფოტო გამოფენას უმასპინძლა, რომლის სახელწოდებაც ნაცნობი უცნობი აღმოსავლეთი იყო. ექსპოზიციის ორგანიზატორები საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკა და თავისუფალი უნივერსიტეტი იყო. წარმოდგენილი იყო ის ფოტოები, რომლებიც თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებმა გადაიღეს აღმოსავლეთის ქვეყნებში მოგზაურობისათვის სასწავლო პროგრამებით ყოფნის დროს. სტუდენტები შეეცადნენ გადმოეცათ ის ემოცია, რაც ახალი ქვეყნის გაცნობის დროს დაეუფლათ და დამთვალიერებელსაც წარუდგინეს საკუთარი თვალით დანახული აღმოსავლეთი. ჩინეთის ეს აბსოლუტურად სხვა სამყარო და როგორც კი პირველად შედგა ფეხს ამ ქვეყანაში აეროპორტიდან და ხვდები რომ იმდენად განსხვავებული არის დანარჩენი ქვეყნებისგან რომ ხვდები რომ ასე ვთქვათ ციზმაში ხარ. როგორც კი ქუჩაში გადიხარ ნებისმიერ ქალაქში, პატარა ქალაქებშიც კი გაგვსურული რომ ყველა კუთხე გადაიღო და მითუმეტეს პირველად თუ ხარ. ეს საშუალებას გვაძლევს სტაჟირებები, მივლინებები, პროგრამური გაცვლები რომ ჩვენმა სტუდენტებმა, კონკრეტულად აზიისა და აფრიკის ინსტიტუტის სტუდენტებმა თავისი თვალით ნახონ ახლო და შორეული აღმოსავლეთის ქვეყნები, შეიცნონ მათი კულტურა, ადათი, ყოფა, წესები და ეს მათთვის ძალიან დიდი პრაქტიკაა. ეს გახლავთ ერთობლივი იდეა იმ მემორანდუმის ფარგლებში, რომელზეც მუშაობა მიმდინარეობს დღესდღეობით და ეს ითვალისწინებს ერთობლივ გამოფენებს, ღონისძიებებს, ასევე თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტების ჩართვას უშუალოდ ბიბლიოთეკის თქვათ მუშაობაში, ანუ როგორც თქვათ სტაჟიორების და ასე შემდეგ და თავისთავად ამ იდეის ერთ-ერთი ძალიან საუკეთესო მაგალითი გვაქვს დღეს თქვათ სახეზე, როდესაც გამოფინეთ აზიური ქვეყნების, იმ აზიური ქვეყნების ძირითადად რომელსაც საელჩოები აქვს კარტოლოგი ნამუშევრები, ის ნამუშევრები, რომლებიც თქვათ მოამზადეს ამ შემთხვევაში თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტებმა.